მოგ ესალმებით მეგობრებო, ჩემს სახელია მელფლაი. ჰობით ღეშემოგთავაზებთ რობლოქსის gameplays, კონკრეტულად ცბროს. თუ არ ხლები ხართ, არ დაგავწეთ რომ გამოიწევთ არხე და ლაიქეთ ვიდეო და დღეს აუცილებლად შევეცდებით რომ მოვიგოთ ცბროში და მოდი ვიყოთ კაუნტერები როგორც ყოველთვის. ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. სიახლები არც ისე არაფერი არ არის, ნუ ჯერჯერობით, მაგრამ მინდა გითხრათ რომ წინა სტრიმებზე გავათამაშეთ ორი ცალი უეპი ქურესი და ნასასტავი. შესაბამისად უნდა გააქტიუროთ სარესკელაკი, რომ არ გამაზოთ სტრიმები, იმიტომ რომ სტრიმებზე ხდება დანების გათამაშება, რობუქსების გათამაშება, ყველაფერი კარგი, ამიტომ ელოდებით ჩვენ სტრიმებზე. ალბათ თქვენიც იცით ყველა წარმატებებს გათამაშებებში. ხო, არ დაგეთ რომ გამეწოთ არხი. უი, მე მოდი, მოდი, ოი. ო, რამ გამომწარა, ძმა. ო, რამ გამომწარა. დავი ნახოთ, აბა რა იქნება. აი ძალიან მაგრა მევასება, მეგობრებო, როდესაც ყველანი ვართ პისტოლეტებთან, აი ძალიან მისორდება, რატო არ ვიცი, მაგრამ გიჟდები პროსტა, ძალიან მაგარი მომენტია, ყველა პისტოლეტებით, ყველა თანაბრად რო ვართ. მერე ზოგს რა იარაღი აქვს, ზოგს რა იარაღი აქვს, მანდ და გამომდინარე. ნახოთ აბა ერთი აქ თუ იმე გამოყოფს და საინტერესო იქნება. ნახოთ. მოდით, სადა ხართ? აკაცია. მოდი, გამოყე. ორო! ოხო, არ გადაო, ძმა, როგორ გაკვარტყა ეხა. დიგლით დაგვაგდო ამანაც, მაგრამ საკმაოდ კაი ქილი აიღო, მე დაგიხარ. დავი დავაკვირეთ აბა ერთ ამას რა სიზოს. რა კაი დიგლი სკენი აქვს? ეს კარ ქილებს იღებს, მე წარმოვიდგინე. წინა ხელშიც ვითამაშოთ ამასთან ერთად და კაი ქილები დაითრია. თუ ნახე რა კაი სკენები აქვს. ზაღულ ძმა. აუ ერთ დანა უნდა გაუმარიაჟო ამათ თქვენ ზომბას ფიცავა რა. თან არც არათოს არ მკეთებია ეს დანა. გამწერმა გვაჩუქა. საწავიდა რომელი იყო 3900-იანი დანა. აუ დამავიწყდა ძმა. 3900-იანი იყო რომელიღაცა. მოიცადე ნახო. აა რომელიღაც დანა იყო. აი ესა, აი ძმა, ვაიმე. ამას უკეთებთ პირველად. ნახოთ აბა როგორია. უუ, რა ლამაზია სასტავ ნახეთ იმენა. დაწერთ კომენტარებში როგორ მოგწონთ აბა ეს დანა. თან მოგწა ერთმა გამომწერმა. კარამბიტია ძალიან სერიოზული. შეხედეთ. როგორც გითხარით მეგობრებო, სტრიმზეც ახლაც გეტყვით რომ როდესაც ავარდთ ამრგვალებულ გამომწერზე 2500-3000-ზე გავაკეთებთ უეპიკურეს დანეს გათამაშებებს და დაბალველუიან სკინებს არ გავათამაშებთ, ბუნებრივია. ძალიან მაგარ სკინებს გაგითამაშებთ ხოლმე დანისას, ამიტომ უნდა იაქტივროთ გამოიწერეთ არხი 2500 გამომწერზე გეკნებათ ძალიან მაგარი დანის გათამაშება, აი უეპიკურესი, აი უეპიკურესი. ოდა აი ამ დანას როდეს გავათამაშებ არ ვიცი, ალბათ 5000 გამომწერზე ვნახოთ. მაგრამ მე ნაკეთეთ რომ საკმაოდ მალე გვემატება გამომწერები, რისთვისაც ყველას უღრმესი მადლობა, ვინც ჩვენს არხზე წერთ, ძალიან ჯიგრები ხართ და ნენელა იზრდება ჩვენი community, bro, რაც მომე ძალიან მაგარია, ხო? უკვე 2200 გამომწერი, ორი დღის წინ 2000 ყვავდა. ძალიან მაგარია და ძალიან ასწორებს. ეხლა კი შეუდგეთ თამაშს და ვაუ, MVP გაიჭიდა, ხო, პას ვინაცვალე, მაგრამ იქეთკენ 3, იქეთკენ 4 კაცია და ეგ მომენტი ძალიან არ მომწონს. კაი იქნება ვინმე შევიდეს რა. იმიტომ რომ ამ თემის დაკარგვა, აჰა, სულ გადავიდე ვიღაც. კაია. იმიტომ რომ ამ თემის ამ კაუნტერიდან გადმოსვლა არ მინდა რა. აუ 4 კაცია ისე ძმა. რატო არ გადავიდა? კაი, it's okay. ნახეთ ბიჭო რა მაგარიდანა. ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს. როგორც ეს ცბრო ძალიან მიყვარს მეგობრებო, ძალიან მევასება ეს თამაში. ძალიან ლამაზი სკინები ეს არის და ძალიან მუღამი აქვს. თან სერვერის გაკეთებაც იაფია, 20 რობუქსი შეგიძლია გამოწერებს ეს თამაშო ძალიან მარტივად. და პლუს ეს ვიდეოში არ მითქოს, მაგრამ გეგმაში მაქვს რომ გავაკეთო ტურნირები რა. ტურნირები ძალიან სერიოზული ტურნირები მინდა რომ გავაკეთო, ხო ხდებით? ქართული ტურნირები, სადაც დანები რობუქსები გათამაშდება. ოპა, ესეც დავაკეთეთ, კაია. ხო და, ისა რა ქვია, ორი სტრიმის წინ გავათამაშეთ 200 რობუქსი მე დასეტომ. და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ უნდა გააქტიუროთ სარესკელაკი, რომ არ გამოსოთ ვიდეოები და სტრიმები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გათამაშებებია, პრო, ძალიან მაგარი და სერიოზული გათამაშებებია, ამიტომ გააქტიუროთ აუცილებლად სარესკელაკი, არც დარჩებით წაგებულნი დამიჯერეთ რა. ახლა კი ნახოთ რა იქნება. 5 კილი აქვს იმ გაგიშებულს, მხეც. არა, ეგ არაფერი, ძმა, არ დაუნებდებით ჩვენ ოუპელთა კავშირის წევრნი. დავაი, წავედით, სადა ხარ? ეი.
What? როგორ ბიჭო? აუ ეს ლუცნაურად როგორ მკლავს, მაგრამ ამას მგონია რომ რაღაცა აქვს და თუ გაკეკავენ მომენტ არც იქნებოდა ურიგო. ძალიან ისე მომკლა, აი, რა ვიცი, აი, არარეალურად შეიძლება იყოს. ნახე რა. ნა, მგონი რომ რაღაცა აქვს ამ მოთამაშეს? შესაძლოა. შესაძლოა, ამასობა ჩვენ თემში 4 კაცზე, მაგრამ it's okay. უნდა მოვიგოთ. მაგრამ როგორც ეს ძალიან რთული არის რომ მოიგო ასეთ მომენტში. 4 კაცი ვართ თან, ის რაღაცა უცნაურად კლავდა. აი ამ თამაში მე ძირითადად რასაც შევცვლიდი პერსონაჟს, აღნაგობას, ფიზიკას თუნდაც. იმიტომ რომ დანის გადაცვლას უნდა ძალიან დიდი ხანი დანიდან გადაცვალო AK-ზე ან რაღაც იარაღზე, ხო? ძალიან დიდი ხანი უნდა გადაცვლას. პლუს ეხა უყურეთ. ვაი მე სატო ავიღე არ ვიცი ბიჭო არა და ორი არაღი ვიყიდე მოიცი აი ამას ავიღე მიჩვენია. ხო და ესე თქმა მინდოდა. აა ძალიან დიდი ხანი ხომ უნდა გადაცვლას. პლუს აი ხა ესე რომ ვიდგე ხო? აი აქ გამიტარებენ აი აი ეხა წარმოიდგინეთ ნახევარი ტანი ჩანს პერსონაჟის და ძალიან ცუდი არის. აი ეს დასახვევიციათ ან პლუს კედლებში ატარებს ძალიან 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 მაგრად და აი კომენტიც და გამოასწოროს ამ თამაშმა ჩემი აზრით. პრობლემ ძალიან დიდ პრობლემებს შეიძლება წააწყდნენ. აა კაცია ძმა. კაცია. ხო მიზანზე ბიჭო, ბიჭო მიზანზე რამდენი მიწერს ხოლმე. აი ეს არის ჩემი მიზანი, მეგობრებო. აი ეს არის ჩემი მიზანი, შეგიძლიათ დააყენოთ რა. აი ეს კოდი და ამპაუზეთ ვიდეო. მით არიცით როგორ უნდა გახსნათ ეს? პოს ქვემოთ ღილაკილოა, მაგის მარჯვენა ღილაკს დააჭირეთ. პოს ქვემოთ ღილაკილოა და მაგ ღილაკის მარჯვენა მხარეს არის ღილაკი. დააჭირეთ მაგას და მე უკვე ჩაწერთ ჩემ კოდს და ჩემნაირი მიზანი გეკნებათ, მაგრამ ერთს გეტყვით რომ მე მიზანს ახშიათ ვცვლი ხოლმე და ერთ მიზანზე არ უჩერდები ხოლმე. ხანას ვაყენებ, ხანას ვაყენებ. შეცამისად ყოველ ვიდეოში თითქმის სხვადასხვა მაგ ხოლმე, მაგრამ აი ახლა რო იარღიდან გადავცვალე დანედან AK-ზე, მომუნდა ძალიან დიდი ხანი და ამან დრო იხელთა და მომკლა რა, სამი ძალიან ცუდია და აი მაგას ვიცახდი რომ უბრალოდ დანედან იარაღზე გადაცვლას უნდა ძალიან დიდი ხანი და რა თქმა უნდა ეს უნდა გამოსწორდეს, თორე ნუ ესე აზრი არა ხო ხდებით რა. აი დავე წავიდა და ვნახოთ ახლა რა იქნება. მაგრამ ეს პირადად ძალიან გამიტყდა ახლა ესეთ რაღაც რო მოხდა, მაგრამ it's okay, it's okay. მე გამოასწორებენ მომავალში ნახოთ. რა უცნაურია ძმა. ადი რა. ა კარგი რა, კარგი რა, ბიჭო, აი ვერ გავიგე რანაირად თამაშობენე. აх, აი ცოტა ფორმაში დღეს ვერა ვარ, ხომ? გონი, გონი. არ ვიცი რა, რა შეიძლება გავაკეთოთ ახლა. ძალიან ცუდად თამაშობენ ჩვენ ტიმეიტები, არანაირი team play, არაფერი. Ну марто клатчи მე ესე ნახდათ არ შემიძლია რა. შანსი არ მაქვს. ისეთ ტყუებს ატარებენ, რომ რა ვიცი, თან სნაიპერით ესე დავეპეთი. შეიძლება ცოტა დავეპეთიც ბედი, მაგრამ ჩემ ბედეს რო ვიცი, მე დამადგებიან მე. მე დამადგებიან ახლოდან და სნაიპერით, ну ავეპეთი ცოტა ახლოდან თამაში ერთ-ერთზე ცოტა რთული არის. პოზიცია გინდა ისეთი რა შორიდან როი თამაშო. ანუ რეალურად ხა ერთოთი. ბიზე თუ არავინ არ წამოვა, შემიძლია რომ ავეპეთი წავიდე და ავეპეთი ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწია ხალხს, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი. დაგვაცდია ან აი გარი კითხვა. დავა იმედით, იმედით რა ბიჭებო რა. აი გერე რა, ძლივს, ძლივს. მოდი ახლა ჩვენ სნაიპერი დავიღოთ ავეპე. მგონი რომ შეგვიძლია გავათანაბროთ თამაში, მაგრამ ნუ რა ფული არა მაქვს, ბედი არ გინდა. კაი, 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 კაი. დავქნათ, დავქნათ. ახლა აქედან თავს ამოყობს ვიღაცა მიმაკლავს მა. ავეპეთ იგი აი, დავქნა. შეაგრძნობინა. ახი რა. ახი როგორ გავმაზე? რამდენი ტყვია. კარგი ბიჭო, ერთ ცეცხლი მეორე მოდის, რა პონტიათო. ეხა ეს მომბო, რანაირ მოთამაშეა ეს? რანაირ ტყვეებს ატარებს? მაგრამ 4-3 ამასობაში. მე მეორეზე გავარ ჩემ ტიმში, მაგრამ აი შემიძლია რეალურად უკეთესადაც ვითამაშო. მაგრამ რაღაცაშია საქმე, რაღაც ფორმაში ვერ ავარდ ხომ გონი დღეს. აუ ესე სტრიმებს ისეთ პლეის ვდებ ხოლმე. რო რა მომერა? ეხა რაღაცაშია საქმე ძმა. ნუ მომეთ ახლა კილებში მეორეზე რო დგავართ, არც ეგ არ არის ურიგო. და ცუდი, მაგრამ რა გითხრათ აბა?
გამოყოფენ თავს, ავეპეთი მიდი და ითამაშე მერე რა. ნახე ხა. გამოყო ნახა. აკეთე თავი. აი, ძალიან ცუდი რაღაცაა რა. ეგრე რა. ძალიან დიდი ხანი მომდი ხა ამის მოკლასაც ვაღიარებ რა. დავი, წავედით, წავედით და ნახოთ აკეთკენას უზავთ. აკეთკენ სუკაცარიელებულია ძმა. ვაი, ჭიპი და მაგდარა მაგარია. დიფიუზი ვინ რა? კაი ძმა, რა საკეთებენტო? ახი რა, ორო, რო, როგორ, როგორ, პროსტა მე ვერ წარმომიდგენია. როგორ, როგორ მომკლა ეხა მან? ო, კარგი რა, კარგი რა. ცოტა რაღაც ნერვები მეშლება რა. როცა შეიძლება რომ უკეთესად ითამაშო. აი ნახე რა, საიდან მოკლეს ახლა ეს. მოიცადე. რა, კემპერობენ და რაღაც ანუ არ ვიცი. გამო რა. კარგი ძმა, კარგი ძმა. ზემოთას რა არც მინდა ბიჭო. ზემოდან დამატკებიან მომბლავენ ხა უყურეთ. ეგ კაცი დააგდეს ჩემიანი. ბომბი მე არ მაქვს. ეგრე რა. ძლივს ის მუმბო მუმბოთ ხომ უკალია რა. კაია ძმა, კაია. ავეს თუ მოვიგეთ. ძალიან გასწორებს. ციფორი მე მაქვს, ეხა შეგვიძლია დავამონტაჟოთ. კაი, წავედით. მუმბო, ნო, კაი მოთამაშიათ, მინდა გითხრათ, საკმაოდ კაი მოთამაშია. საღოლ, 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 კარგად გაჩვენოს. მაგრამ არ უნდა დავუთმოთ. აქ დავდოთ ბომბი. დიფიუზ მარტივად აკეთებენ ბიჭო. აი ხა აქ უნდა მოხვიდეთ. აი ეიზი, რატომ მიდიხართ? ტერორისტები ხართ ბიჭო. უნდა დაიცვათ ძმა. აქ ეთქო უნდა ვიკემპერო ესე, მაგრამ კემპერობაც არ მოხდეს. ეს ხო ვერ მოუკალი. მოდი დამეხმარე, ბრო, help me. ვარა, რატო არ დამეხმარა ეხა? ვერ გავიგე. ის რას მიკეთებდა იქ ზემოთ რო იჭდა? დამი დეფიუზეს და ეს რა საკეთებს ბიჭო, როცა ბიზევდებ ბომბს, რატო დადიხარ აკეთკენაო ბიჭო? ელემენტარული არიციან რა, დედასფიცა ვარ რა. აი ნახე სადადიო და გაკეკეთ ძმა, ეს უნდა გაკეკოთ. განა იმიტომ რომ ჩეთერია, არა, არაა ჩეთერი, მაგრამ აი ასე არ არის ძმა ამ ცხოვრების რა. რა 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 გააკეთე ხა, რატო ბიჭო? ვერ ვიკებ. წამოსულიყო ხა აკეთკენ, რა იქნებოდა რა? მიჩვენებსაც კაი იქნებოდა მაგისტრისაც და დაგვეხმარებოდა ხო? აი ხა ბიჭო, ეიზე მიდის ჩვენი ბომბისტი ხო? წავედით ეიზე ძმაო, მაგაზე მარტივი რა არის? დავიცვათ ჩვენი ბომბიანი. რავი ძმა, ხა მე ავეპეთი ვარ ხა? ძალიან დაგადუგები ძმა, მაგრამ აუ, კარგი რა ძმა რა. აუ, დღეს რაღაც მართლა ვერა ვარ ფორმაში, რა ვიცი, რა გითხრათ აბა. მაგრამ ხა ჩვენც არა გყავს ესეთი გასაგებელი თემა, ხვდებით რა, ეგ მომენტიცაა გასათვალისწინებელი. აა, ხო თუ აღლებ ხართ, აუცილებლად გამოიწეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო ჩემოკარგებო. ახი რა, როგორ გამაზა ბიჭო, როგორ გამაზა? ეგარი რა, ძლივს მენა. ძლივს, ძლივს 6-5-ია, ძალიან კაია. კაია, ცოტა ვარა, რავი, 4000 გვეყოფ ხოვებისთვის, არა 4700-ს. მოკლედ ძალიან გამიტყდა, მინდა გითხრათ ხა. ძალიან ცუდად ვითამაშე და მე ამაზე გული შემტკივა. უნდა გამოვასწოროთ რა. გამოსწორებადია ყველაფერი. ე აუ რა, კიდევ გამიყოფს თავს რაღაცა მიმაკლოს. არა, არავინ არ ამოდის აკეთებენ. ახი ხარავინა ის, რავი ძმა, ხქვემოთ აკეთებენ რაღაცი.
კრი რა. GG. აი ეს იყო ტიმპლეი და кай თამაში, ძმა. ის წინ მიდიოდა მე უკვიდან დავაზღვე ხა მაღაზე მარტივი რა იყო პროსტა. ყოველ ხელში რო ეს გააკეთონ არ იქნება ურიგო და ცოტა ტუინს ძალას თუ დაატანებენ რა. ხო ხდებით ხა როგორ მომენტიცა. სოლოზე ამას ეს ვერ მოიგებ ეს. აა შეგეძლო თქვა თავისუფლად რომ როგორც კაუნტერში არის ტიმპლეი, ნუ ახაც ეგეთი ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხე ხა აქ რო გავყოთავ მოკლავენ ძმა. მოკლავენ გითხარი? აი რა მოკდები. ну ара гавиқоле ყოველ შემთხვევაში და მაინც кай трейდი იყო ცოტა არ მეთამაშია гавиқоле ეხა მე როს гавиқоле ამ ტიპს უნდა გაიქაჩა აქ და ამასაც ამასაც უნდა მოეკლე ხა ტიპი აქ იმიტომ რომ ხა აქ ბიჭო მაგათ ფაზაზეა ფაქტიურად ეხა ну მარტო რთულია რომ გაკაჩოს და ვერც გაკაჩა აი როგორც აღნიშნე ხვდებით ეგ მე უნდა შევმყოლო და მე რომ მოვკვდი მაშინ უნდა შევარდანილიყო და კიდე кай геймплей იქნებოდა და შეიძლება გვეწოდა კიდევაც ტიმპლეი მანდ რა გითხრათ აბა არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. ხა ერთი კაცია დარჩენილი ხო? ნუ რაღა აზრი აქვს. ნუ არ ამგონია ხა ამ რა მექნას როცა 3-1-ზე აქვს. ახე ა. ახე საი საიდან მოკლა ძმა. აა ეს აი ფიქენ იყო. ანუ მაინც მუმბო მუმბო. кай მოთამაშია, საკმაოდ кай მოთამაშია, ალბათ ხვდებით თქვენც. მოდი ხა იაკეთკენ ჩაუჯდეთ, ჩაუკემპერდეთ. ესე. თუნმე იქნება გავარტყათ თუ არა და რა ვიცი აბა. დავიკიდოთ ძალიან მარტივად. გამოთ რა. აი არ გამოდიან. კემპერ ჩიკობას ჩაუჯდები მე ხა. აი აქ იქნება მე თავი გამოყოს, მაგრამ ეიზ არ უნდა წავიდა? აი როგორ გაიმაზა? პროსტო ამიხსენით რა. როგორ გაიმაზა ძმა? აი ძალიან ცუდი ისა, რავი, აი არის ან მე ვერ ვთამაშ უკვე და როგორ გაიმაზა? აი მიზანში იყო ჩამჯდარი, რასაც თქვენ თუნდაც გადაახვიეთ ნახეთ. არ ვიცი ბიჭო რა შეიძლება დაუბრალოთ, მაგრამ ნუ ხა ჩემი კარგი თამაში როგორ ვთამაშოთ ეგ მომენტია რა. მაგრამ it's okay guy. დავა არ და დეფიუზონ ბომბი რა, მიდი რა ძმა რა, მიდი რა სნუფფესტ, მიდი რა ნელ-ნელა ესროლი რა. ეგრე კაია, კაია. თუ რა ვერ გაიგო ამან, ნახე, აი რამდენი ხანია წინედგა, ვერ მოკლა ბიჭო, აი არ ვიცი, ძალიან ცუდად თამაშობ, მეგობრებო, ძალიან ცუდად თამაშობ და ესა რა ქვია, ნუ აი ამ ბოლო ხერში მაინც რამე უნდა გავაკეთო, რომ ამ ვიდეოში ძალიან ესე მაგრადაც ვერ დავაგვირგვინეთ, მეგობრებო, მაგრამ არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა, არანაირი. დავა, წავედით, წავედით, მოვიხოდეთ, მოვიხოდეთ. დო. სადახარ, სადახარ, მოდით, მოდით. აი შემდეგ ვიდეოში მინა მაგარი ფლეი უნდა დაგიდოთ თქვენ ზოგადად. აკ კაცი მომიკლეს თუ ვერა. ფლეი უნდა დავდო, ფლეი. ვერ ვიგებ კაცი სად არის, ბიჭო, აი. აი ნახე რა როგორ არის ჩაკემპირებული, კაროჩა, აი. ძალიან სწრაფად ვითამაში, ვაღიარებ. კაი, ანუ არც უნდა ამას კომენტარს გაკეთება, ნუ ვერ ვითამაშით კარგად რა. და ნამდვილად მოვიგებთ, არ ვიცი. მაგრამ ნუ წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. მაგრამ it's okay. მოკლედ მეგობრებო, დღეს სულს იყო იმედია მოგეწონათ, ადაგავწოთ რომ გამოიწოთ არხი და ალაგეთ ვიდეო თუ ხარ დახლები და აი, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ჩემო ჯიგარო ხალხო.